დღეს სანამ დავიწყეთ პატარა განცხადება გავაკეთოთ და კითხვაზე დაბარებული ყავდა ტელეკომპანია ალანიასთან დაკავშირებით მისი ყველა დირექტორი და უფუძნებლები სამწუხაროდ როგორც ჩანს კიდევ გავაკეთოთ რა მიზეზით იყო ეს გამოწვევები, მაგრამ ისინი არ გამოცხადდნენ დაკითხვაზე. ამიტომ მე ხასაჯაროს მინდა მათ მიმართო და თქმა უნდა უწყებისას დამატებით გამოგზავნით 3 ოქტომბერს ვიბარებთ ჩვენ ხელმეორედ ყველა მათგანს ქუთაისში და გამოცხადებლობის შემთხვევაში შეგასაკუთრებულ სამინისტროს მიმართ მათი იძულებითი მოყვანის მოთხოვნით ამ შემთხვევაში ნამდვილად გამოვიყენებთ კანონის მონიტორინგ ყველა უფლებას 3 ოქტომბერს დიდი სათისაცხიდან ველოდებით ყველა მათგანს ვინც დღეს იყო დაბარებული ბატონ თათუშვილს, ბატონ აკეთებასელი მიერ გამოუწვეს, ბატონ ფარულავას, ბატონ ჯაფარიძეს, ასევე ქალაქ თბილისის მერიის წარმომადგენლებს, რომლებიც იყვნენ დაკავშირებული ტელეკომპანია ალანიას მიერ დაქირავებული ყოფილი კულტურის სამსახურის შენობის სამართლებრივ პროცედურებთან, რომელიც ეს დოკუმენტაცია გააფორმებდა ადამიანებს და ასევე ლიბერტი ბანკის მასშტაბურ ხელმძღვანელს. იმედი მაქვს, რომ ამჯერად ისინი გამოცხადებიან 3 ოქტომბერს დიდი სათისაცხიდან ველოდებით ქუთაისში პარლამენტის შენობაში. დღეს შესაბამისად მოგვიწევს მხოლოდ 2 დაკითხვა, ბატონ დიმიტრი ქიტაშვილი აქ არის უკვე, ასევე შენობაში გიორგი არველაძე და შესაბამისად ის დაკითხვა გვექნება მხოლოდ ასევე ჩვენ უკვე ის აუდიო ფაილები, რომელზეც ვსაუბრობდით 2 დღის წინ ხდომაზე, ყველა მიღებული გვაქვს გუშინ გავგზავნით შინაგანსაკუთრების სამინისტროში, იმიტომ რომ ხომ ძალიან ცუდად ისმის და ვთხოვეთ რომ ფაილები დავიმუშაო და შესაბამისად როგორც კი მოგვაწყვიან უკვე საჯაროდ მედიასაც მივაწყვით და ხდომაზეც ამ ყველაფერს მოვისმენთ. ეს არის ბატონი ჩიკოვანის ოთახში ჩაწერილი მისი შეხვედრები საკაბელო კომპანიებთან. სადაც ძალიან ბევრი საინტერესო რამე ხდება ცნობილი განსხვავებული იმისგან, რაზეც ჩვენ აქ ჯენჯის ხელმძღვანელები გვესაუბრებოდნენ სამწუხაროდ. კი ბატონო. კი ბატონო, ესე იგი, როგორც იცით, ჩვენი კომისიის დაკითხვები მიდარევს ისეთივე ფორმატში, როგორც ნებისმიერი სხვა დაკითხვა, ამიტომ გასაგებაზე მოაწერია თქვას ბატონ ქიტაშვილს რომ სიმართლე უნდა გითხრას. ბატონ ქიტაშვილი იყო კომისიის თავმჯდომარე 2004 წლის ივლისიდან 2007 წლის აპრილამდე და შესაბამისად ჩვენი კითხვები სწორედ ამ პერიოდში შეეხება. კითხვები ძირითადად გამომდინარეობს ერთის მხრივ საჩივრებიდან, რომელიც კომისიაში შემოსულა და მეორის მხრივ იმ ჩვენებებიდან, რომელიც უკვე მიიღო კომისიამ სხვადასხვა კომპანიების მხრიდან ამ პერიოდის საქმიანობის შესახებ. ამით ბატონ დიმიტრი ადამიანები თუ არა თვალყურს თუ ადამიანებით მაშინ შესაძლებელია თქვით თუ კიდევ ჯერ რამე განმარტების გაკეთება იმ პერიოდზე, რაზეც იყო საუბარი თუ არა ჩვენ დაგისვათ კითხვას როგორც კი ბატონო. პირველ რიგში დავიწყოთ ტელეკომპანია ალანიათი. ჩვენ გვაქვს ოფიციალური წერილი, რომელიც მივიღეთ ტელეანძიდან, ასევე ტელერადიო ცენტრიდან, სამართლებრივად სწორად რომ ვთქვათ, ასევე გუშინ დავიკითხეთ ბატონი ბორის ადამიან, რომელიც აცხადებს, რომ თქვენი ზეპირი განკარგულების შესაბამისად მოხდა ტელეკომპანია ალანიას ჩართვა თბილისში და ასევე თბილის გადად. ეს არის პირველი საკითხი, რომელზეც გვინდა რომ მოვისმინოთ თქვენი პასუხი და უკვე გავაგზავნებთ ალანიათი და მეორე სხვა ტელეკომპანიებსაც გადავიდეთ. მოგეხსენებთ ალანიასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა. არ დაგიმალოთ რომ სანამ ტელეკომპანია ალანია გაიხსნებოდა ჩემთვის ისევე როგორც არამარტო ჩემთვის და ზოგადად ამ სფეროში ჩახედული ნებისმიერი პირისთვის და ბევრი არაჩახედული პირისთვისაც ცნობილი იყო რომ
შინაგან საქმეთა სამინისტრო მისი სამსახურები ამზადებდნენ სატელევიზიო პროექტს, რომლის დანიშნულებაც იყო მიმართული ტელემაუწყებლობა სამხრეთ ოსეთის რეგიონზე, რომელიც მიზნად ისახავდა კონკრეტულად სამხრეთ ოსეთში პროკარტული ინფორმაციის გავრცელებას და პროკარტულ პროპაგანდას. თუმცა ჩემთვის აბსოლუტურად სიახლე იყო, როდესაც ტელერადიო კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება თბილისში და საქართველოს სხვა რეგიონებში მაუწყებლობის შესახებ. ამასთან დაკავშირებით მე არ დაგიმალავდა პირველად შევიხდე სწორედ ბატონი ადამიანისგან, როდესაც ის მოვიდა რომ გითხოთ თუ გახსოვთ დაახლოებით ეს როდის 2006 ნამდვილად გახსოვთ და შეიძლება ბევრი რამე ვერ გავიხსენო, იმიტომ რომ 9 წელია მაშინ. თუ გახსოვთ იმ შემთხვევაში. მე ამ შესაძლოა შევიდე ბატონი ადამიანისგან, რომელიც მოვიდა შექმნა კითხვა და ასე შემთხვევაში. მე სიმართლე გითხრათ, ძალიან გამოგვირდა მენაიდან. ბატონი ადამიანი არანაირად არ გახდათ არც ჩვენი დაქვემდებარებული, არც ჩვენთან რაიმე დამოკიდებულებაში მყოფი იგი არ გახდათ. არც კავშირგამ, არც ჩვენი ლიცენზიატი, არც ჩვენი რაიმე სამსახურის წარმომადგენელი, იგი გახდათ სახელმწიფო შპს დირექტორი, რომლის დამფუძნებელიც იყო ეკონომიკის სამინისტრო წარმოქმნილი კონტრაქტის სააგენტოს სახით. პირადი ურთიერთობას ბატონ ადამიანთან რაიმე ისეთი ახლო რომ ჩვენთან მოსულიყო ამ საკითხზე არ ქონია მას ალბათ ორჯერ ან სამჯერ ვიყავი შენახავში. მე ამასთან დაკავშირებით ბატონ ადამიანს არ მეიმითება, მან კითხა უბრალოდ რომ ტელერადიო ცენტრში მოსული იყვნენ რაღაც კომპანია ალანის წარმომადგენლები, რომლებიც გამოცხადეს, რომ მათ უნდა განეთავსებიათ გადამცემი თბილისის სატელევიზიო მონაკვეთზე, საიდანაც მოახდინებდნენ სატელევიზიო კონტენტის ტრანსლაციას. მე სიმართლე გითხრათ, ბატონი ადამიანისთვის არ დამიმალავს თუ რაც წარმოადგენდა ეგრეთ წოდებული ალანია, მე ვუთხარი რომ ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს და კერძოდ მისი გარკვეული სტრუქტურების თუ სწორად მახსოვს მაშინ კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი, სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტი კურირებდა ამ საკითხს პროექტი. ბატონ ადამიანთან საუბარში ზუსტად მახსოვს, ყველანაირად ვეცადე. პრინციპში ასეც უნდა მოხსოვდება შორს დამეჭირებთავი ამ საკითხისთან და უთხარი რომ ან მის ზემდგომთან ეკონომიკის სამინისტროსთან, ან შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, ან იმ ხალხთან, ვინც მასთან ეკონომიკული თავად გაეყვიან ამან გადამცემი განთავსების ან არ განთავსების საკითხი. ადამიანს გაიგეს რომ იწოდოთ დამონტაჟება კონტენტის, მაგრამ აი ამ ტელევიზიის შექმნის ასე ვთქვათ იდეის შესახებ უშუალოდ ვისგან იცოდით? დავამატებთ შეიძლება გადაწყვეტილებით. იგივე ეხება ეს და თქვენ თუ იცოდით, ნუ ვიღაც ადამიანისგან რა იცოდით, ანუ რომელ სეგმენტზე უნდა განთავსებულიყო და როგორ უნდა ყოფილიყო ეს მაუწყებლობა? მე ვიცოდი სახელმწიფო მაღალი თანამდებობის პირებისგან, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრისგან, მისი მოადგილეებისგან და გენერალური პროკურატურის მაღალი თანამდებობის პირებისგან და ასე შემდეგ, რომ ამზადებდნენ ასეთ ტელერადიო კომპანიას, რომელიც უნდა გათავსებულიყო სამხრეთ ოსეთის, რომლის გადამცემის უნდა გათავსებულიყო სამხრეთ ოსეთის მომიჯნავე რომელიმე რეგიონში, საიდანაც მოხდებოდა მიზანმიმართული მაუწყებლობა მხოლოდ და მხოლოდ სამხრეთ ოსეთის რეგიონში. და რომლის მიზანიც უნდა ყოფილიყო მხოლოდ სამხრეთ ოსეთის რეგიონში პროკარტული მაუწყებლობის განხორციელება. ის რომ ისინი აპირებდნენ განთავსებას, მე არ ვიცნობდი ალანიას არასოდეს არ შევხვდება არც ერთ დირექტორს და დამფუძნებელს, ის რომ აპირებდნენ ანძაზე თბილისის ანძაზე გადამცემის განთავსებას გავიგე ბატონი ადამიანთან, მე არც უფლება მქონდა და არც სურვილი რომ ბატონი ადამიანის რაიმე მიმეცითებინა ან ამიგრძალა შესაბამისად მას აუხსნელი თუ ვინმე ამ ყველაფრის საქმის გულში და გროვს მინიშნება რომ მას შეეძლო ეს საკითხი გაეყვია ან მის ზემდგომთან ეკონომიკის სამინისტროსთან
ან შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, ან კონკრეტულად იმ ადამიანებთან, ვინც მასთან იქნა გადაცემის განთავსების ყოველდღე. კი ბატონო, გასაგებია. მაგრამ იმის მიუხედავად ადამიანი მოვიდა პირველ თქვენ დაურეკეთ, რომ დაიწყო ამ ტელევიზიამ თბილისში მაუწყებლობა. არა მარტო არაკონტროლირებულ ტერიტორიებზე, არამედ ჩვენი იურისდიქციის ქვეშ მყოფ ტერიტორიებზე. რომელ სიხშირეზე მაუწყებლობდა თქვენ როგორც კომისიის თავმჯდომარემ ალბათ იცოდეთ ამის შესახებ და ვინაიდან იცოდით, უბრალოდ ტელევიზორში იყო ეს ადამიანი და შეუძლებელი არ გწებნოდათ. ამის მერე თქვენ როგორც კომისია რასაკეთებთ ამას? მოგახსენებთ. ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ კომისიას რა თქმა უნდა პირველი რიგიდან ცნობილი იყო თბილისში მაუწყებლობდა კომპანია, რომელსაც თბილისში და საქართველოს პარლამენტში მაუწყებლობდა კომპანია, რომელსაც არ გააჩნდა სათანადო ლიცენზია, მაგრამ ამ შემთხვევაში კომისია იყო აბსოლუტურად არაუფლებამოსილი რაიმე იყო. ვინაიდან კომისიის ფუნქციებს განეკუთვნება შემოწმება, სანქცირება და ასე შემდეგ. მხოლოდ იმ პირებისა, რომლებიც არიან ელექტრონული კომუნიკაციების ან მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე პირები. ხოლო თუ კი ვინმე საქმიანობას, მათ შორის მაუწყებლობის ახორციელებს ლიცენზიის გარეშე, ეს ცდილდება კომისიის უფლებამოსილების სფეროს. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი ლიცენზიის საქმიანობა უთანაბდება უკანონო სამეწარმეო საქმიანობას და არის სისხლის სამართლის განმავლობით დაჯადი ქმედება და აბსოლუტურად ვერანაირად ვერ შედის კომისიის უფლებამოსილების პარალელში. შესაბამისად, შეიქმნა ერთგვარი ჩაკეტილი წრე მაუწყებლობას ახორციელებდა ის, ვისაც ეს უნდა აღეკვეთა და დაესაჯა. თეორიულად ესეა, მაგრამ სინამდვილეში ეს არის, რომელ სიხშირეზე მაუწყებლობდა ეს მაინც არ იცოდით? ეს სიხშირე იყო თქვენი, არავისი საკუთრება, რატომ არ ცხადდებოდა მაგალითად აუქციონი, ან კონკურსი, ან რაიმე პროგრამით არ ხდებოდა ამ სიხშირის გასვლა. თქვენი მხრიდან იყო თუ არა ეს ფაქტის მიღება როგორც ფაქტის და უბრალოდ შეგვევა. მაშინ როდესაც ყავდა უამრავი მომთხოვნი, რომელიც ითხოვდა აუქციონს და ითხოვდა მაუწყებლობას. გავაგრძელებ იგივე მაინტერესებს მოწონთ და დავაკონკრეტებ. თქვენ მეუბნებით, რომ იცოდით, რომ ეს იყო უკანონო ქმედება და სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ქვეშ მოქცეული. ხო, თქვენ ხართ ამ დროს არეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე. თქვენ თუ არ ხართ, თქვათ, თანამონად იზიარებთ პასუხისმგებლობას და არ ვიცი, ხომ და გწოდნოდათ, რომ ეს უკანონობა რაღაც ფორმით ვრცელდებოდა თქვენზეც. რა იყოდეთ ამისთვის, ვინმეს მაინც ელაპარაკეთ, ან თქვათ, ხაზი იმას რომ უკანონობა იყო და გადალეფ თუ აღემატებოდა და ვინ შეიძლება ეს დაადასტუროს თუ მსგავსი რამე გქონდათ შეგაკეთებული მადლობა. მოგესალმებით. კიდევ ერთი კითხვა, ზუსტად იგივე მინდოდა მეკითხა რა იყოდებს თქვენი სფერო იყო და ეს სიხშირე როგორ მოიპოვა ტელეკომპანიამ ალანიამ. ვისი მეშვეობით იმ დროხა შეიძლება ესე ყოფილიყო ხარში. ვიღაცამ მას მისცა ეს სიხშირე და ვინ მისცა მას ეს სიხშირე? აბა ბატონი დავიწყოთ რომელ სიხშირეზე გადადეთ ჯერ ეს გითხარით და მე გავაგრძელოთ. სიმართლე გითხრათ. კომპანია ალანია თავის დროზე ორჯერ თუ სამჯერ გამოიცვალა სიხშირული რესურსი, რომელსაც მაუწყებლობდა მათ შორის ყოფილ ობიექტების სიხშირეზეც, მაუწყებლობდა თავისუფალ სიხშირულ რესურსებს და კიდევ რამდენჯერმე გამოიცვალა. ამაზე გამოიცვალა თავისუფალი აქტივი არის. ამასთან დაკავშირებით მე შემიძლია ვთქვათ, რომ არაერთხელ მქონდა საუბარი, როგორც ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრთან, ისე ყოფილ გენერალურ პროკურორთან, მაგრამ ვინ იყო მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრი? ანუ ეს 2000 ივანე მერაბიშვილი გახდა შინაგან საქმეთა მინისტრი, ზურაბ ადრიაშვილი გახდა გენერალური პროკურორი. არაერთხელ მქონდა საუბარი ბატონ ადრიაშვილთან, საუბარი მქონდა ბატონ მერაბიშვილთან, საუბარი მქონდა ბატონ მესხალთან, რომელიც გახდა იმ პერიოდში მერაბიშვილის მოადგილე და კატეგორიულად ვიტყოდი, მაგრამ რომ ლოგიკურად ვერ მოვიტყოდი, რომ მათ გამოეძიათ ეს საქმიანობა და მიიღოთ კანონით განსაზღვრული ზომები, ანუ აღეძრათ სისხლის სამართლის საქმეები, ვინაიდან ჩემთვის ცნობილი იყო, რომ მათი სტრუქტურები ახორციელებდნენ ამას, მაგრამ რამდენჯერმე შევხვდი კონკრეტულად ამ საკითხზე და ვიტყოდი, რომ ამ ყველაფერთვის მიეცათ სამართლებრივი ფორმა. ანუ თქვენ ოფიციალურად არ მიგიმართავთ თქვენთვის, პრაქტიკულად პირდაპირ ტერმინებით რო ვილაპარაკოთ, მოპარული სიხშირის ჩამორთმევის მოთხოვნით მისი თქვენთვის დაბრუნების, ანუ სახელმწიფოსთვის დაბრუნების და შესაბამისად
აუქციონისთვის და შემდეგ გამოყენებისთვის ისედაც დაბრუნება ამას არავითარი ამის გაგების შესაძლებლობა იქნებოდა ამას დაბრუნება არქივირებოდა შეგვეძლო ნებისმიერ პროცესს იქნებოდა ამის სათანადო მომენტი გაგვეცა კონკურსით და შემდეგ უკვე კანონიერებობას მოეწყობა ის რომ უკანონო სარგებლობა აღკვეთილებოდა რაც შეეხება ერთ ესე ამ ფაქტებს გავყოთ რომ ციცარიელი რაგელაპარაკებით ჩვენ ვიცით რეალურად რა ხდებოდა თქვენთან კომისიაში რატების კომუნიკაცია არსებობდა რომ ხეს წარმოაჩენთ რომ ციცარიელ ადგილზე არ ლაპარაკობთ თქვენ მუდმივად მოგმართავთ ობიექტივის აი ყოფილი ობიექტივის როლის სიხშირეზეც შემდეგ მოუწყებოდა ალანია წარმომადგენლები და ითხოვდნენ სიხშირის დაბრუნებას ერთი მეორე გურში მაგალითად კონკრეტულად ინდაპრის ზონაში, შაქარსტაფის ზონაში მუდმივად ჰქონდათ თქვენ მოთხოვნა ბატონი დანიტაშვილის სამედიო კომპანია ტკელეთის, რომელიც ითხოვდა მისთვის ნორმალური სიხშირის, ანუ სიხშირის მოდიფიცირებას, იმიტომ რომ მის სიხშირეს ჰქონდა დიდი ხარვეზი, იყო პრობლემური და ამიტომ ითხოვდა ამის გასწორებას. თქვენ მუდმივად ჰქონდათ ასევე ცოტა უფრო მოგვიანებით, ანუ 2005-ში, მაგრამ შემდეგ უკვე 2006-ში ხდება თორსები ტელეკომპანია საქართველოს ხმის პრობლემა, რომელიც ასევე რომელსაც ჩამოთვალე მე ცალკე ვილაპარაკოთ, მაგრამ აკურაოდ მინდა გითხრათ რომ ეს არ იყო ვითარება, როდესაც მომთხოვნი არავინ არ არსებობდა და თქვენ შესაბამისად სიხშირე ჰქონდათ თუ არა, ეს აღარ იყო საინტერესო. თქვენგან ითხოვდნენ სიხშირეს, თქვენ ეუბნებოდით რომ სიხშირე არ იყო, მაშინ როდესაც სიხშირე იყო, რომელსაც ვიღაცა უკანონოდ მოუწყებოდა. ანუ ჩვენ ეს გვაინტერესებს თქვენი უფლებამოსილება ვალდებულება იყო თუ არის სარიელი სიხშირე, მაშინ ამ სიხშირეს გამოცხადდეს კონკურსი და გაჩნდეს დამატებითი სამეწარმეო აქტივობა ამ სფეროში მიეცეთ ადამიანებს საშუალება იმაუწყებლო, სხვა ადამიანებს მიიღონ ინფორმაცია ამ მაუწყებლისგან და ასე შემდეგ. უბრალოდ როგორც ჩვეულებრივად ხდება მაუწყებლობის სფეროში. ამიტომ გასაგებია რომ თქვენ ვერ დაასანქცირებთ კომპანიას, რომელიც არ იყო თქვენი ლიცენზიანტი. ჩვენ ეს არც გვიკითხავს. ჩვენ ვკითხულობთ რომ როგორ იქცეოდით იმ სიხშირეს, რომელზეც ხდება უკანონო მაუწყებლობა, თქვენ უფლებამოსილებას იყენებთ თუ არა. ოღონდ ესე არა ამირან მესხელს ველაპარაკებ. ჩვენ ვიცით რომ ამირან მესხელი იყო ალანიას ეფექტურად პატრონი სინამდვილეში, მაგრამ თქვენ როგორც თქვენი თანამდებობიდან გამომდინარე, რასაკეთებთ იმისთვის, რომ ეს აღკვეთილიყო, ეს უკანონო ქონდება. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ფაქტობრივად მდგომარეობიდან გამომდინარე, მეც და მთლიანად კომისიაც მოკლებული იყო ყველანაირ საშუალებას, რომ ამ შემთხვევაში მიიღო რაიმე ეფექტური ზონა, ვინაიდან ამის აღკვეთა. რეალურად ამის აღკვეთა კანონითაც და რეალურადაც ევალებოდა იმას, ვინც თავად ახორციელებდა ამ საქმეს. ესეც შეგდოთ თქვენ, როგორც კომისიას უფლება გქონდათ, რომ სიგნალი გაგეთიშათ სიხშირე ჩვენს აგებობდა, რა? იმიტომ სიხშირის სპექტრის დადგენა და მათი გადანაწილება პირდაპირ კომისიის ვალდებულება. როდესაც იმ სიხშირეს, რომელიც ჩემი, ასე ვთქვათ, განსაკარგია, ვიღაცა უკანონოდ იყენებს. თქვენ გითხრათ, უფლება არ გქონდათ, რომ გაგეთიშათ ეს. ჩვენ როგორ ტექნიკურად შეიძლება ვერაკეთ მოთხოვნის უფლება. არც სასამართლოში. არა. როდესაც იმედის გათიშვა მოითხოვეს თქვენ არა. მაგრამ კომისიამ როდესაც გამიიტანა ეს გადაწყვეტილება, მაშინ თუ არსებობდა ეს უფლება, თქვენ რატო არ გქონდათ ეს უფლება? ანუ კანონით ეს უფლება გქონდათ მე ამის თქმულობა. ეხლა იმედრობათ ეს თავისთავად თანხმობით თუ არა სხვა არ არის. მე ვთქვი რომ არც მაშინ არ არსებობდა ამის უფლება და გარდა ამისა იმედი იყო მაუწყებელი ლიცენზიატი და მისი გათიშვა მოხდა როგორც ჩვენთვის ცნობილია, როგორც ლიცენზიატის სანქცირების გზით და გასაგებია ჩვენ საუბრობთ არა არაფერი სანქცირება არ მოხდა და ჩვენ საუბრობთ სიგნალის გათიშვაზე, რომლის ბრძანებაც მიიღო ანძა. კომუნიკაციის კომისიას არც ერთი ნორმატიული აქტით არ ჰქონდა იმის უფლება, რომ მიემართა ანძისათვის გაეთიშა ვინმე ან ჩაერთო ვინმე. ჩემ პერიოდში არც ერთ საკომუნიკაციო სატელემაუწყებლო კომპანიასთან დაკავშირებით ასეთი რამ არ მოხდა. აი ბატონო და არც თქვენგან ოფიციალური შეტყობინება არ გაგზავნილა ოფიციალური შეტყობინება. კიდევ ხელმოხმობ შემოსავლის სამინისტროში და პროკურატურაში ამ საქმის გამოსაძიებლად და სიხშირის დასაბრუნებლად. ვერ ვიხსენებ, თუმცა არ ვერ ვიხსენებ ნამდვილად, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ არა მხოლოდ ერთი ერთზე, არამედ ვთქვათ კომისიის სხვა წევრებთან ერთადაც და კიდევ ვთქვათ ადამიანებთან ერთად არაერთხელ მქონია ამ საკითხზე საუბარი, რომ იქნებ ამ ყველაფერს, რომ აკეთებთ, მე ვერაფერს ვერ ვიღონებ, თქვენ არაფერს არ იღონებთ და იქნებ როგორმე სამართლებრივი ფორმა მაინც.
ერთი კითხვა მაქვს ესეთი, ვისთან გქონდათ გარდა ამ პირველი გასაგები, მაგრამ სხვა ვინმესთან გქონიათ კიდევ ურთიერთობა ამ თემაზე და კომისიიდან ვინ იყო თქვენ ზედა არა მარტო მე არამედ სხვა წევრებსაც და სხვა წევრები ვინ იღებდნენ მონაწილეობას ამ ლაპარაკში. Ну, სხვასთან არავისთან არ მქონია, იმიტომ რომ არანაირი აზრიც არ მქონდა სხვასთან. სოფლის მეურნეობის მინისტრი. არა, ამ უწყებებში გულისხმობთ პროკურატურაში. არა, მქონია ნამდვილად, იმიტომ რომ ვიცი რომ გადაწყვეტილებას ესეც აკეთებდა. მხოლოდ და მხოლოდ პირველი პირები. თქვენს გარდა ვინ იღებდა კომისიის წევრებიდან მონაწილეობას? დეტალურად ვერ ვიხსენებ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ კომისიის წევრებშიც ეს საკითხი ხშირი, ასე ვთქვათ, განხილვის საგანი იყო, ნამდვილად მუდმივად გვაწყვეტდა ხოლმე. ეს შეგიძლია კომისიის წევრებს. რომელი უკითხოთ იმიტომ გაინტერესებს თუ ვინმე მონაწილეობდა ამ საუბრებში შსს-თან და პროკურატურასთან, მათაც როგორც წესი პირველ პირებთან, შეხვედრა მანქანებდა ხოლმე. იხსენებიათ მოტივაცია, რატომ არ მოხავდათ მათ კანონის გარეშე, მაგალითად იგივე ბატონი ადიეშვილი და ბატონი მერაბიშვილი რას გეუბნებოდნენ, აი რატომ აქ თანხდებოდნენ, რომ ეს ყველაფერი ჩამჯდარიყო კანონით. ამიტომ მათი პასუხი იყო, რომ გავაკეთებთ, ანუ ვიზამ მასე იქნება, მაგრამ ჩემ პერიოდში არაფერი არ შეგვიძლია. შემდეგ გიორგის პერიოდში როგორც ვიცი შეიცვალა. ხო, ეს უკვე რა თქმა უნდა თქვენ მიხმოთ, რომ თუ იცით ეს ამის კითხვა მინდა გავაგრძელოთ. საერთოდ რა პრობლემა არ იყო, არსებობდა სიხშირე. ანუ ყველაფერი ისე გაიგეთებინათ, როგორც ყველა სხვა შემთხვევაში, ამ კონკრეტულ ვითარებაში პრობლემა საერთოდ არ არსებობდა. რო არ ყოფილიყო სიხშირე, გასაგებია, რომ მე სხვა პრობლემა იქნებოდა. რატომ გააკეთეს ეს არალეგალურად ეს ნამდვილად არ არის ამ დაკითხვის იმედი, მაგრამ თუ რამე გითხრეს, თუ რამენაირად აღიხსნეს. არა ნამდვილად, უბრალოდ მე როგორც ვხვდები, ანუ სიტუაცია იყო ესეთი, რომ გააკეთეს იმიტომ, რომ თვითონ აკეთებდნენ, თვითონ თავის დროს არ აკეთებდნენ, უბრალოდ ალბათ სიზარმაცისა და ზედმეტი პროცედურების თავიდან აწილების მარტივი მიზნით. პროცედურებში რომ არ გაუწევდით, ესეც იცოდნენ, ხო? ლოგიკურია, ხო. მე როგორც ვიცი, თავიდან ალანი მართლა იგებნებოდა ისე, როგორც თავიდან იხარდა. ანუ ეს მათ შემთხვევაში გასაგები იქნებოდა ცეცხლი. ეს გადაცემა იქნებოდა სავარაუდოდ ან ლიახვის ხეობაში, ან გორთან, ან არ ვიცი, ტექნიკურად როგორც განთავსდებოდა და ამოსანა იქნებოდა მიმართული მაუწყებლობა იქებდა. შემდეგ უცბად მე გადაწყვეტილება რომ ბარემ ეს იყოს აღწევიანად, ვინ ჩამოგიდეს გადაცემა. კიდევ ერთი კითხვა ამ თემაზე. იმ პერიოდში რამე ხელშეშლა თუ ქონდა ცენტრალურ არხებს ოკუპირებულ ტერიტორიებს? მაშინ ესე არ ვეძახით, მაგრამ დე ფაქტო სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე. ანუ თქვათ რუსთავის სიგნალი როგორ მიდიოდა თუ არ მიდიოდა საერთოდ იმედი დროს იყო. მიდიოდა, თუმცა რაღაც პერიოდის შემდეგ, ზუსტად პერიოდი აღარ მახსოვს, დაიწყეს ჩახშობა ქართული არხების, შემდეგ უკვე რაღაც პერიოდის შემდეგ ქართული მობილური კომპანიების ჩახშობის ხელობასაც ჰქონდა ადგილი. ანუ სიტუაცია, როდესაც დაიწყება უკვე ქართული არხების ჩახშობა. ეს 2008-დან აქვს? არა, თქვენ თავშობარების პერიოდში. მანამდე ჰქონდათ ხოლმე ანუ საერთო ეროვნულ მაუწყებლებს ხელშეშლა იმ ტერიტორიაზე. შეიძლება გავშიშეროს, მაგრამ მაინც შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ ჰქონდა მსგავსი პროექტი, მაგალითად აფხაზეთთან დაკავშირებით. აფხაზეთთან დაკავშირებით მსგავსი პროექტი შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა, რომ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ რადიომაუწყებლობა, რომელიც თუ არ ვწდები ურთასთვის სამეგრელოში განთავსებული ურთასთვის გადაცემიდან რაღაცა მცირე პერიოდის მანძილზე ხდება. იმ შემთხვევაში თუ იყო დაცული ეს საკანონმდებლო მოთხოვნების სიხშირეები, მიჭებული ლიცენზია და ასე შემდეგ. არც იმ შემთხვევაში არ გახდათ, მაგრამ იმ შემთხვევაში პრინციპში ეს პრობლემას არ წარმოადგენდა, ვინაიდან გადაცემა იდგა რეალურად გალის რაიონის საზღვართან და ასკრივებდა მხოლოდ აფხაზეთის მიმართულებით. აი რეალურად გაკონტროლებით კი შეუძლია. ეს იყო რადიო, რომელიც ცოტა ხანი ფუნქციონირებდა ძალიან. სახელმწიფო რადიო. არ მახსოვს, იმიტომ რომ აქეთ საქართველოს ტერიტორიაზე არც გადმოცემდა და რა ენაზე იყო საერთოდ ისიც არ ვიცი. ეს ალანია რა იურიდიული პირი იყო ხო არა პრინციპში სახელი რა იყო ნამდვილად არის კი ბატონო ალანიაზე ასეთი დირექტორია დამფუძნებელი ალანიაზე კითხები თუ გაქვთ სხვადასხვა საკითხზე არა ალანიაზე არ მაქვს მე ვიცი რომ
თქვენ ხშირად გაწუხებდნენ ობიექტივით წარმოდგენებად. მე ვიცი რომ თქვენგან პასუხი მათ არ მიუღია. თქვენ არ ფიქრობდით რომ ადამიანები რომლებიც კანონიერად ითხოვდნენ საკუთარი სიხშირის დაბრუნებას რაღაც ფორმით რაღაც პასუხი მაინც უნდა გაგეცათ. ჩვენ ვერ მივიღეთ პასუხი ამ ხნის განმავლობაში, როგორი იყო თქვენი პოზიცია. აი რას ფიქრობდით ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ იცოდით რომ ჩამორთმეული იყო უკანონო სიხშირე, ადამიანები ითხოვდნენ თავის ქონებას, თქვენ არ აბრუნებდით. ჩვენ დაგვაბრუნებთ უკაც რაღაც ასე არის. ამასთან დაკავშირებით ჩემი პოზიცია იყო მარტივი, რომ კომისიას აქ არ შეეძლო არანაირი პრობლემა მიიღო, ასეთ შემთხვევაში ობიექტივს უნდა მიემართა. ან სამართალდამცავი სტრუქტურებისთვის, რაც სიმართლეებად ასევე არაეფექტური იქნებოდა, სასამართლოთვის, სადაც ასევე ეჭვმეპარება იმ პერიოდში ეფექტობაში. თქვენი თავმჯდომარეობის დროს არ იდგა ეს. რომელიც აქ. ეხლა რაც ვწამეთ. ეს იდგა უკვე ბატონი არველაძის თავმჯდომარეობის დროს და ამაზე ვკითხავთ მას. არა, ჩემი თავმჯდომარეობის დროს რა გასაკითხი? ობიექტივი ვითხოვდა კონკურსის გამოცხადებას. ხო, ანუ სხვა პრობლემა იყო და მაგაზე ვამბობ, მაგრამ დაბრუნებაზეც რეალურად კომისია ვერანაირ საკვალებას. ხო, ნუ მაგაზე მე მაინც ამას ჩემ კითხვას უკვე კითხე და არ გამოიწვია პასუხი. უბრალოდ იქ გამიდა რომ სუსტანზე სიხშირეები შედის თქვენი კომისიის ვიღაცა მოყვარათ ეს სიხშირე. ვინ მოყვარათ ეს სიხშირე? ესე იგი არაფერს არ აკეთებდით. არავინ არ გეკითხებოდა. არაფერს არ აკეთებდით. რას აკეთებდით? ხელს შეხედით, მაგრამ ან წასულიყავით, რაღაცა დაგეჩივრა, ჩვენთან მოსული. აუბედურება ეს რა პასუხებს ცენცის. მე ამ კითხავს პასუხი ბოლოში ვთხოვთ, იმიტომ რომ ეს დაკლოდება მივიდა. შემდეგი საკითხი მაქვს ეს 2005 წლის ნოემბერს თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება რუსთავიორისთვის სიხშირის მოდიფიცირებაზე. 2005 წლის 18 ნოემბერს. მე მაინტერესებს გორში. მე მაინტერესებს ამისი მიზეზი. ან გორში მათ ქონდათ ხელშეშლა, ითხოვდნენ უფროსებთა ალბათ მინდა ტექნიკური საკითხი იყო. როდესაც ამ პერიოდში ითხოვს თრიალეთიც. ზუსტად. ერთმანეთს ემთხვევა პარალელურ რეჟიმში მიდის, იმაც არის არც იხილავთ, საერთოდ განხილვაც კი არ არის, ის კი არ არის უთხარით რომ არ გორდებოდიში. ეს უბრალოდ იგნორირებულია წლების განმავლობაში და რუსთავიას პირველი მოთხოვნაზე უკმაყოფილდება. მე არ მაქვს პრობლემა რუსთავიას არ დაუკმაყოფილეთ, კი ბატონო, მაგრამ მე მაინტერესებს როგორ იღებდით ასე გადაწყვეტილებებს, რომ თუ რიგში აყენებდით თრიალეთს პირველს ქონდა მომართული. თუ რაოდენობრივად შევხედავთ, იმათ იმდენჯერ ქონდათ მომართული, რომ დაამარცხებს მათი მომართვების რაოდენობას. რა პრინციპით იღებდით გადაწყვეტილებას? რუსთავიას კი და თრიალეთს არა. ამჯერად არ მახსოვს ეს გადაწყვეტილება. იბადო თრიალეთს რა კი მაშინ ეს მითხარით თრიალეთს რატომ არასოდეს ამ თემაზე არც კი ელაპარაკებოდით რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე რომ პრობლემას არ აგვარებთ. მაშინ როდესაც იმ დროს რეალურად სიხშირების პრობლემა თქვენ არ გქონდათ და მე ვაბჭერდა რომ გადაწყვეტილებები რომ სიხშირე იცემა და რეგიონებში არის ხოლმე არა. ხო, ამიტომ ეს პრობლემა არ არსებობს. რეალურად. ნამდვილად არ მახსოვს. თრიალეთის ერთადერთი პრობლემა ეს არ არის. უამრავ პრობლემა აქვს წლების განმავლობაში და ჩვენ გვაინტერესებს რა შეგიძლიათ გითხრათ, რა ხდებოდა თრიალეთთან დაკავშირებით, რომ მივიღოთ ესეთ მდგომარეობაში. ჩვენთან მაგის გარდა თრიალეთს არანაირი პრინციპში სხვა პრობლემა ალბათ არ ხომია. მაგასთან დაკავშირებით უბრალოდ როგორც ბანკნოტები თრიალეთის საკითხი იყო, ეს ხელოვნება აქვს. ანუ მითხარით რომ ბანკნოტები თვალყურსო და ამიტომ ბანკნოტები შუმახერი ისაუბრა მის შესახებ. ეგ ეპიზოდი გამოჩნდა. Facebook-ზე გადავადეთ. ეგ ეპიზოდი გამოჩნდა. ზამბარო თქვა, შესაძლებელსაც ალბათ მომიწევს კიდევ შემოსულა თრიალეთის საკითხს. უბრალოდ ნახო ისის გადაწყვეტილებები და გავაცნობთ. არა, გადაწყვეტილებები ამას რომ ყოველ შემთხვევაში მიმოწერა მაინც თრიალეთთან არა, იმიტომ რომ ნამდვილად არ მახსოვს თრიალეთს რა ხდებოდა და არ მინდა რომ ანუ თქვენ არ გახსოვთ არ გიყოლილი გითხრათ ან თქვენ არ გახსოვთ რომ თრიალეთი მუდმივად იყო ერთგვარად მახსოვს მაგრამ სხვა მახსოვს ხელშეშლების ხონდა თრიალეთს, მაგრამ რა მოხდა როგორ ანაირად არ მახსოვს დავამატებ დედას, მაგრამ თრიალეთი საკუთარ
დოკუმენტში, რომელიც წარმოადგინა საგამოძიებო კომისიას, აღნიშნავს, რომ ამ პერიოდში თითოშვილმა სასამართლოზე სადაო სიხშირე გადასცა შპს შიდა ქართლის ტელევიზიას, რომლის მფლობელიც იყო მისი მეგობარი ბიძინა ნიჟარაძე. სიხშირის გადაცემა მოხდა ფორმალურად, ზეწოლის მიზნით, ფარულად და კანონის სრული დარღვევით. ეს იყო რაც გითხრა ბატონმა ბადრე მართლა. თითოშვილმა სასამართლოში გადასცა უკვე რაღაც ისაუბრებდა იმის შესახებ, რომ სასამართლოში იყო საქმე, ბოდიში ხალხი. სასამართლოში იყო საქმე, ანუ მათ გასაჩივრებული ჰქონდათ სიხშირის ჩამოთმევა, რაღაც ჩამოთმევათ და თქვენ ამ დროს შიდა ქართლის ტელევიზიას გადაეცით იგივე სიხშირე და ის აღნიშნავს, რომ მფლობელი, რომელსაც გადაეცა სიხშირე შპს-ს, იყო ბიძინა ნიჟარაძე, ამ შპს-ს მფლობელი და ის არის თქვენი მეგობარი. მე მახსოვს შიდა ქართლის ტელეკომპანია, მან აიღო ლიცენზია კონკურსის საფუძველზე, ეს იყო თავისუფალი სიხშირული რესურსი და არც ერთი სასამართლოს გადაწყვეტილებისგან განჩენების თანახმად ამ სიხშირული რესურსის კონკურსის გაცემა არ იყო ობლიგატური შესაბამისად აქ. შეიძლება უბრალოდ ბატონი დაიმტაშვილის წყენა აქვს სამართლებრივად. ხო, წყენა აქვს, რა თქმა უნდა, ეს გასაგებია, მაგრამ ის მას ამბობს, რომ ეს ხდება იმ ფონზე, როცა მათ განცხადებებს და მოთხოვნებს არც კი იხილავს. ეს ორი მოკლედ კონკურსი როა გამოცხადებული გასაკეთეს გვესმის და ვიღაცა იგებს და ვიღაცა ააგებს, მაგრამ ამასობაში ადამიანი, რომელიც უკვე თქვენი ლიცენზიანტია და რომელსაც დადასტურებული აქვს ხელშეშლა აქვს, წლების განმავლობაში ითხოვს და მას ან საერთოდ ლაპარაკებიან, ან მეუბნებიან, რომ ზეგ გამომიყვებით ასე. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ნახავ ამას და მოვიყვებით. აუცილებლად ერთად. შემდეგი საკითხი არის ტელეკომპანია ევროპა. თუ გახსოვთ ასეთი. აგვისტოს არის გავახმებული მისი არ მოუწევს მონიტორინგში ამოწოდა კომისია გაავა. 2004 წელს 27 აგვისტოს გამოუქმდა მას ლიცენზია. რომ არ მოუწევდა ეს ნამდვილად გახსოვთ? მახსოვს ვინაიდან ეს დაადასტურა ტელერადიო ცენტრმა და დაადასტურა კომისიის მონიტორინგის სამსახურმა. მე თვითონ ტექნიკურად ფიზიკურად არ შემოწმებია, იმიტომ რომ არც ვიცი იმ ტექნიკურ საკითხების გარდა რითაც ეს მოწმდეს. ანუ ისინი ამბობენ, რომ სულ რამდენიმე დღით იყო გათიშული ტელევიზია და არა თქვა როგორც განვითარების. ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ კომისიის ტექნიკურმა სამსახურმა და ტელერადიო ცენტრმა ორივე კომისიას მოაწოდა ინფორმაცია. ანუ კომისიისგან პირველი ჩემგან დაევალა მონიტორინგის სამსახურს, რომ შემოწმებინა მაუწყებლობებს, ან კომისიას აქვს ამის ტექნიკური საშუალება, ეს არის სიხშირული მონიტორინგის სპეციალისტები და გურები და აპარატურა. ტექნიკურ სამსახურს დაევალა, რომ შემოწმებინა, ასევე ტელერადიო ცენტრიდან გამოეცხობა ინფორმაცია მაუწყებლობდა თუ არ გამოუწყებლობდა, ამის შედეგად ტექნიკურ სამსახურს ზუსტად მახსოვს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე რამდენიმე შეუძლებლობის ამბობისას. ჩემურია ორია ხარება თქოს. მე გულგარი გამოსა. შამათავა არა. ხო, არ მახსოვს გვარი. მოსკოვში ცხოვრები ქართველი იყო. ანუ ამასთან დაკავშირებით მე მაშინ არ ვიცოდი არც ერთ ამას პარტამბოდა და ის შემდეგ შევხვდი რომ კომისიის ტექნიკურმა სამსახურმა მოახერხა დასკვნა რომ აღგვედა ლიცენზიის პირობებს ინფორმით რაც გაუქმების საფუძველი იყო და შემდეგ უკვე კომისიამ სამართლებრივი ბაზის საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება გაუქმების. რაც შეეხება ნამდვილად მოუწყებლობას თუ არ მოუწყებლობას კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ მე პირადად არ შემოსწონია და ვერ შემოსწონია იმიტომ რომ ევროპის ლიცენზიაზე გავიდა მე აღადგინეს ისე. ერთი დეტალი მაინტერესებს პირდაპირ სანქცია, პირველი სანქცია იყო შეწყვეტა პირდაპირ, ხო? და ამის საშუალებას მაშინ მოფეთი კანონი გაძლიერდა? დიახ. თარგმნილი ხარ? ხო, აქ ეს ორი თემა მნიშვნელოვანია ეს თანამდებობა და მეორე ის რომ შემთხვევით დაემთხვა რომ მათ ჩამოერთვათ ლიცენზია და მე აღალია გავიდა ამ სიხშირეს. არა, ალანი სულად ჭირდებოდა მე როგორც სიხშირე ჭირდებოდა მაინც მოუწყებლობდა სახშექვა ჩამოკიდა და ობიექტივის სიხშირეზე არ მოუწყებლობდა. თავი. მე მიიღო ლიცენზიის სახით უკვე პატრიოტიზმის და თქვენს მეგობრებზე ასევე საუბრობენ ობიექტივის წარმომადგენლები და ამბობენ, რომ დავით კაკაურიძე, რომელმაც წილები მიიღო
ობიექტივის თავდაპირველად 59, შემდეგ 50 და 51% საბოლოოდ 51% და ობიექტივში არის თქვენი მეგობარი და თქვენი კარგიზმის და ამას საუბრობენ ობიექტივის წარმომადგენლები და ამას ადასტურებენ არა მხოლოდ ობიექტივის წარმომადგენლები, არამედ ის ხომაზე ეს დაადასტურა კომისიის თავმჯდომარის მოადგილე ბატონმა სერგო ხაპულიანმა, რომელიც იცის თქვენი ურთიერთობების შესახებ. შეკითხვა მაქვს. პირველ რიგში მოდი სანამ ობიექტივი საკითხთან დაკავშირებით საუბრს დავიწყებდეთ. ამასთან დაკავშირებით მე ჩამოგეტყობთ ჩემს ობიექტივის საკითხთან დაკავშირებით მე მზადვარ უპასუხო ნებისმიერ შეკითხვას, რომელიც ობიექტივის საკითხთან დაკავშირებით შეეხება კომისიის ან ჩემი როგორც კომისიის თავმჯდომარის საქმიანობას. რაც შეეხება იმას, თუ რაც ისაუბრა ხალბატონ მენეშვილმა, მე გусმით ის დამჭანდეს. პირველ რიგში პატარა გადახვევა მე არ ვიცი. რა კავშირი აქვს ობიექტივთან. ხალბატონ მენეშვილს იგი მისი არც დამფუძნებელი ყოფილა ოდესმე და არც დირექტორი ყოფილა. როგორც ჩემთვის არის ობიექტივთან. ჩოლიდანეს საუბარი არ იმაშინია. ბიზნეს შეტანილად, მაგრამ იგი როგორც მე მისი საუბრიდან გავიგე, ბრალდებს მე კონკრეტულ სისხლის სამართლის დანაშაულში, ანუ თითქოს იმაში მას თუ ობიექტივის დირექტორს ძალადობით თუ მუხარით თუ ცემით თუ ასე შემდეგ გამოგზავნე რაიმე წილი. ამასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ ვერანაირ განმარტებასა ხარ ვინაიდან ამ საკითხზე ობიექტივის წარმომადგენლებს მიმართული როგორც სასამართლოს ასე პროკურატურისთვის სასურველი იქნება თუ მალე დამიხსოვან ამ საკითხთან დაკავშირებით გზადვარ მივიდე თემატიკასთან ერთად გავსა ყველა შეკითხვას პასუხი, მაგრამ დღეს ამ საკითხზე ანუ რაც შეეხება ჩემს პირად ურთიერთობას, თუმცა ასეთი არ მქონია ობიექტივის დირექტორთან დამფუძნებელთან ხალბატონ მენეშვილთან და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით. ან ბატონ კაკაურიძესთან თქვენ პირად. ბატონ კაკაურიძესთან. მე ვამბობ იმ ადამიანებთან, ვინც იყვნენ მანამდე. ამასთან დაკავშირებით ეხლა ნამდვილად არ შევს საუბარი, ვინაიდან ამასთან დაკავშირებით მომიწევს მიცემა როგორც პროკურატურაში, ისე სასამართლოში ალბათ და არა, ჩვენ ამ საკითხს თქვენ უფლება რა თქმა უნდა შეიძლება დავუპასუხოთ კითხვებს. ჩვენ გამოძიებას ისევე როგორც ჩვენ იმ გამოძიებას ვეხმარებით ზუსტად და უნდა გადავუგზავნოთ ყველა ეს მასალები. ობიექტივის საკითხი შემართული აქვს ობიექტი. კი, ჩვენ მინდა გითხრათ, რომ ხალბატონი მენეშვილი თვალით ართოს არასოდეს ნანაკმართან ეს შეგვიძლია ისევე როგორც ობიექტივის დირექტორი მის სახელი არ მაქვს მიხეილ აგლაძე ნანახმარს მხოლოდ მას შემდეგ რაც ობიექტივის დამფუძნებლების სტრუქტურა კარგახანია შეცვლილი იყო ობიექტივის გადაფორმებული შესაბამისად მისთვის არაფერი არ მომიყვებია და ეს შემიძლია ყველა ინსტანციაში დავადასტურო რომ კიდევ უფრო აბსურდი იყო ის რომ თითქოს მე ოფისში დავხვდი და პედას ცემე აზია საუბარი როგორც მახსოვს ობიექტივის დამფუძნებელი იმ პერიოდში გახდათ თავიდან სანამ წილი გადაფორმდებოდა ხალბატონი სახელად მახსოვს კეთილანი გვარი ასეთი მადლობთ მე არ მე გამახსენებ ერთ-ერთი დამფუძნებელი რომელიც ასევე პირდაპირ თვალით ამბობს დანარჩენი რაც შეეხება ობიექტივის წილის გასვისებასა და ამასთან დაკავშირებულ საკითხებს ამაზე აფუძნებენ უკვე გასაგებია ეს გვესმის ცემის და ამ ეპიზოდებზე რა თქმა უნდა ჩვენ ახალობიერად კითხები დაგისვათ ეს არ არის ჩვენი საქმე თუმცა თვითონ ობიექტივის წილის გასვისების საკითხი და ბატონო კაკაურიძის შემოსვლა სისტემაში ასე ვთქვათ ჩვენთვის მნიშვნელოვანია და ამაზე კიდევ ერთხელ მოთხოვნა უფლება არ გაგვცეთ პასუხი მაგრამ ამაზე აუცილებლად ამის მოკვლევას ბოლომდე ვაპირებთ, იმიტომ რომ თუ დადასტურდა, რომ ის არის თქვენი ბავშვების მეგობარი და შემდეგ თქვენ მონაწილეობა გაქვთ მიღებული იმაში, რომ სწორედ ის გახდა ბენეფიციარი, თქვენ თუ არ დაგინახავთ და თქვენ რაფერშუაში არ ახართ, მაგრამ შემთხვევით რომ თქვენი მეგობარმა გადმოიფორმა ის კომპანია, რომელიც მე სახელმწიფოს ჩააბარეს და რომელიც გამოთავისუფლეს ავარიას, როცა ჩააბარების შემდეგ და პრობლემები მოუხსნეს, ეს პირდაპირ უკავშირდება კომისიას. თუ კომისიის თავმჯდომარე თქვენ იყავით არა მარტო იმ შენობაში, არამედ კიდევ ყოველგან სადაც ცხოვრობდით, დადიოდით, დაბადების დღეზე მიდიოდით და ასე შემდეგ. თქვენი პრომოციის ბოროტად გამოყენება შეგეძლოთ ყოველგან და ნებისმიერ ვითარებაში. მათ შორის არაკომისიურ ფორმატშიც. კიდევ ერთხელ ჩვენ ვარყოფთ იმას, გაქვთ თუ არა რაიმე კავშირი ობიექტივის როგორც
ხალხური ირმანოს, მაგრამ ის არ არის ერთ მიცემაზე საუბრობს, მაშინ კი ბატონო ის არის პატრონზებელი, მაგრამ დირექტორი ბრძანებს იგივეს ბატონი ამაზე. იძულებით წილების იძულებით გადაფორმებაში თავის დროზე, რამაც შემდეგ აი საფუძველი ჩაუყარა იმ კასკადს უსამართლობების სიხშირესთან დაკავშირებით. თქვენ განსმენით და განარაღიერებთ მაინაშოს და აღიარებთ მიხეილ აბლაძეს, მე მინდა გითხოთ მიხეილ აბლაძის ნათქვამი კომისიასთან. მან თქვა, რომ ქიტოშვილთან შეხვედრაზე ვიყავიო, დაბარებულიო და მან იქ უთხრეს, რომ უნდა დაგვეთმო წილიო. ადასტურებთ თუ არა ამას ეს ერთი კითხვა და მეორე კითხვა. თუ თქვენ ადასტურებთ, რომ დავით კაკაოიძე თქვენი მეგობარია, იცით თუ არა იმის შესახებ, რომ ის წელს ფლობდა ტელეკომპანია იბერიაშიც. ხო, ესეც შემდეგ საკითხი იბერიაზე აუცილებლად გადავიდეთ. თავკლებიდან თემას. კი ბატონო, შემთხვევით არ ხდება ბატონო იმასეთი ამბები, იმ დროის საქართველოში ეს კარგად მიცით, ხო? ბატონო აგლაძესთან დაკავშირებით მე წილის გადაფორმებაზე არანაირი საუბარი არ მქონია. ბატონი აგლაძე მე გავიცანი მხოლოდ მას შემდეგ, რაც უკვე იგი აღარ გახდათ დირექტორის დირექტორი და მოსული კომისიაში. უკვე საჩივით თუ განსხვავებით ახალ კონკურსთან დაკავშირებით ზუსტად არ მახსოვს. არ შეიძლება ამაზე ბატონ აგლაძესთან საუბარი მქონოდა, ვინაიდან იგი რეალურად ნომინალური დირექტორი გახდათ და რომ თქონოდა საუბარი წილის გასხვისებაზე, იგი არ თქვა და წილის არც გასხვისების ეს გადაფორმებია და ასე შემდეგ საკითხებს. არა, ეს არ ყოველთვის იმ შეხვედრაზე მას არ თქონს, რომ მედაკითაშვილი ერთ-ერთი შევხვდით. კი ბატონო, ეს გასაგებია რომ არ ადასტურებთ, მაგრამ თვითონ ფაქტი თავისთავად ვფიქრობ თუ არა რომ ჩვენი დაინტერესებისაგან უნდა გახდეს, რომ თქვენი მეგობარი, მაშინ როცა თქვენ კომისიის თავმჯდომარე ხართ, არის ორი ათმეული პირდაპირობა ტელევიზიის მესაკუთრე ხდება. დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩემთვის არის გარკვეული ინფორმაცია ცნობილი იმაზე მეტი ვიდრე გარედან შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ამასთან დაკავშირებით სადღაც მხოლოდ მას შემდეგ, რაც სახელმწიფო სტრუქტურებს ივცემ ჩვენ მასვენებს. ანუ თქვენთვის ცნობილი იყო, რომ ბატონი კაკაურიძე ხდებოდა როგორც ობიექტივის, ასევე იბერიის იმ დროისთვის. ცნობილი იყო, რომ კაკაურიძე გასთან ფაქტების გახსენებაში დაგეხმარებათ, ეს შეხვედრა აგლაძესთან ყოველ შემთხვევაში მოხდა 2004 წლის თებერვალში, თქვენს კაბინეტში. მე ბატონ აგლაძესთან ამ საკითხზე საუბარი. შემდეგი საკითხი. რიგოლ გადაწყვეტილება ბატონ აგლაძეს. არა, ხოდა იმრე ხმაკი არ მეცნო მაგას მომხდარა. ასე კეთილში ვებსაიტზე ხალხი და შეიძლება ეს არის. საქართველოს 2007 წლის 27 თებერვალს იჩენს თქვენ ხართ 27 თებერვალს საქართველოს ხმას ჩამოერთვა ლიცენზია. იგივე საფუძველზე ევროპას. კი, ოღონდ აქ ერთი პატარა სხვა. ეს ადამიანები აცხადებენ და ეს დადასტურებულია, რომ მათ წინასწარ აცნობეს კომისიას ფორს-მაჟორის შესახებ. ფორს-მაჟორი არის ის, რომ თბილისის მერია გადადის ყოფილი შრომის სასახლეში, სადაც მათ ოფისი ჰქონდათ, ანუ ეს იყო მათგან სრულიად დამოუკიდებელი ამბავი, მათ აცნობეს, რომ დაუყოვნებლივ უნდა დაეტოვებინათ შენობა. და ვერაფერს ვერ გააკეთებდნენ, ეს იყო წმინდა წყლის კლასიკური სტანდარტული ფორს-მაჟორი. ისინი ამბობენ, რომ ამის შესახებ განცნობეს, ფორმალურად ისე არ არის ტელეფონს დაგირეკეს და მეგობრულად გითხრეს, თუმცა კომისიამ ეს არ გაითვალისწინა და მაინც მოხდა მათთვის ლიცენზიის ჩამორთმა. აი ამაზე რას გვეტყვით, რამ გამოიწვია, რა იყო ამის განპირობება განმასამართლებრივად ეს ვერ დაგეთანხმებით, რომ იყო ფორს-მაჟორი, განმასამართლებრივად ეს არც ერთ შემთხვევაში არ იყო ფორს-მაჟორი, ეს იყო მათი კერძო სამართლებრივი ურთიერთობა მეორე კონტრაგენტთან, ვინც იყო იმ შენობის მეპატრონე და ის რომ ლიცენზია, როდესაც კომპანია არ მოუწევს ლიცენზია გაეუფლებინა თუ არ გაეუფლებინა, არ იყო კომისიის დისკრეცია, ეს იყო კანონით გაწერილი ვალდებულება. პირველივე შემთხვევაში ეს არ იყო კანონით გაწერილი ვალდებულება ბატონო დიმიტრი. დაეთეკო და გაუწევს და საქართველოს ხმა გადაამის არ მოუწევდა განსხვავებით ევროპისგან, რომელიც მე ნამდვილად მახსოვს, რომ მოკლე პერიოდისგან მომწევდა. სამი თვის განმავლობაში არ მოუწევდა საქართველოს გაცილებით. არა, თქვენი დოკუმენტებიდან ესეც ჩანს. ნუ შეიძლება ყოველ შემთხვევაში საქართველოს მასთან დაკავშირებით მე როგორც მახსოვს. შეიძლება ვსწრებოდე, მაგრამ შეიძლება ახლა რა მოინტერესებს.
გამხილებული სიტუაციასთან დაკავშირებით და ამის შემდეგ გავუკვირდით. გარდა ამისა, მე ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ სამსახურებს ამაზე არაერთხელ ჰქონდათ საუბარი ბატონ კუჭავასთან, რომელიც პრინციპში არანაირ რეაგირებას ამაზე არ ახდენდა. რეაგირებას არ ახდენდა, მოახდენდა, იმიტომ რომ ის ფიზიკურად გადადიოდა ერთ შენობიდან მეორე შენობაში, ამიტომ თქვენ ჩავწერეთ იცით, რას ნიშნავს ეს გადასვლა. კანონით 4 თვით ლიცენზიის შეჩერებისათვის 4 თვის განმავლობაში მოუწევს, მე შეიძლება ლიცენზია შეუწყვეტო. მე მაინტერესებს, რატომ არ როდესაც მან განცხადებით მოგმართა საქართველოს, რატო არ გამოიყენეთ სანქციების, თქო შეჩერების შესაძლებლობა და პირდაპირ შეწყვეტა რატო გაუქმდა. არ მაქვს. 2004 წელია კანონი არ დაუყარია. ატომი 2004 წელია. ევროპა, არა, ევროპას გულს. ევროპა, იბერია, კავკასია. ობიექტივ. კავკასია, გაითიშა რამდენიმე დღით, თქვენ აღარ იყავთ. ჩვენამდე გაითიშა ხერხი მახსოვს. ეგ. რომ მიაყოლეს ხორდაში იმას. მანამდეც გაითიშა, მაგრამ მაშინ ჯერ არ იყო პატრონი. არა, მაგისტრი ჩემბროს გაითიშა. თქვენ დროს იყო 2000 თქვენ დროზე თქვენ საუბრის. გარდა იმისა, რაც ქაღალდებში ჩვენ ყოველს უცნობ კითხვაზე თქვენ უნდა დაგისვათ ბუნებრივი. გარდა იმისა, რაც ამ ქაღალდებში ჩანს, რომ ზოგი ასე ზოგზე ვეთანხმებით, რომ ფორმალური საფუძველი იყო, ზოგადად ვეთანხმებით, რომ ფორმალური საფუძველი იყო, მაგრამ ამას არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა. სხვა ამბები რა ხდებოდა, რომელიც გავლენას ახდენდა ამ გადაწყვეტილებების მიღებაზე. კიდევ ერთხელ ჩამოგითვლით, რუსთავი ორს ვაძლევთ მოდიფიცირების საშუალებას, ტრიალეთს არ ვაძლევთ, გასაგებია პოზიციები. იბერიას აღარ არის ეთერში, ობიექტივი აღარ არის ეთერში, საქართველოს აღარ არის ეთერში, ცოტა უბრალოდ. ევროპა, რომელიც იმ მომენტისთვის აღმოჩნდა, რომ გაურკვეველი პოლიტიკური ორიენტაციის არხი იქნებოდა ასევე უცბად სულ რამდენიმე დღიანი შეჩერების გამო პირდაპირ მეტაკებით და ლიცენზიას ვართმევთ ყოველგვარი რაიმე სხვა წინასწარი ღონისძიებების გამოყენების გარეშე. კიდევ ერთხელ ყველას უსვამთ ჩვენ ამ კითხვას. იყო თუ არა კომისიაზე სხვა უწყებების მხრიდან კომისიის საქმიანობაში ჩარევას ჰქონდა თუ არა ადგილი, თუ ეს გადაწყვეტილებები მთლიანად თქვენი პასუხისმგებლობა და თქვენ იღებდით ჩემი აზრით, სუბიექტური აზრით ამ შემთხვევაში ასეთი ტიპის დისკრიმინაციულ გადაწყვეტილებებს ერთ კომპანიებთან მიმართებაში ბოლომდე სანქცირებულს და მეორე კომპანიებთან მიმართებაში უპირატესობის მივიճებელს. ვეთქვით, რომ ტრიალეთის საკითხი კიდევ ერთხელ ვეთქვით, რომ არ მახსოვს გავიხსენებთ ნახო დოკუმენტაციას მოგაცემეთ. საქართველოს მისა და ევროპის საკითხი ეს იყო კომისიის გადაწყვეტილება მთლიანად. ან კომისიამ გადაწყვეტა, რომ კომპანიას, რომელიც 3 დღე არ იყო ეთერში, პირდაპირ ჩამოართვა ლიცენზია, ეს არის თქვენი პირადი პასუხისმგებლობა, ანუ იმ 5 კაცის, ვინც იყავით წარდგენ. რაც შეეხება იბერიასა და ობიექტივს, ამ შემთხვევაში მაუწყებლობის შეწყვეტასთან კომისიას არანაირი კავშირი არ აქვს და არც აიღებს კომისია ამაზე პასუხისმგებლობას. ხოლო რაც შეეხება იმას, რომ ამ კომპანიების მესაკუთრეებმა დათმეს წილი, ეს იყო ზეწოლის შედეგად ზეწოლის გარეშე, ამასთან დაკავშირებით ვეთქვით, რომ აქ არც კომისიას და არც მე ამასთან დაკავშირებით ზეწოლა არ გავუხორციელებია და თუ ვინ გაახორციელა და განხორციელდა თუ არა და ვინ განახორციელა და რა ფორმით, ამას უკვე ალბათ ის საგამოძიებო ორგანო დაადგენს, რომელიც მარტო კომისიის საქმიანობას კი არა, ზოგადად ყველას და ყველაფერში ის. გასაგებია, ანუ თქვენ ის რომ ეს ყველაფერი მოხდა თქვენი მეგობრის სასარგებლოდ, თქვენ ამასთან არანაირი კავშირი არ გქონდათ. და არავინ მე უცხოში, ეს იყო შემთხვევითი დამტვერვა. უბრალოდ დაემთხვა ასე, რომ თქვენი ბავშვების მეგობრზე გადაფრთხდა ეს ორივე იმ მომენტში წარსულებული და პრობლემების, ხელისუფლებისთვის პრობლემების მატარებელი. ობიექტივი რომ არ მოუწევდა ნამდვილად არ გახლდათ არანაირი პრობლემის დამარაგებელი მე მგონი არ არის. კი, თუმცა ყველასთვის ცნობილი იყო შემადგენლობა რა ტიპის ეთერს გამოშვება, რა ტიპის მაუწყებლობით დაბრუნდებოდა ეთერში. კიდევ იმას ხვის მეგობარი ხომ არ იყო ბატონი კაკამოძე, რომ იმას დავუსვათ ეს კითხვები, რადგან თქვენ არაფერ შუაში არ არის. მისი დეტალური სამეგობროა როსმა. არა, ესეთი საინტერესო მეგობრების სხვა სხვა თქვენს მეგობრებს. გასაგებია. კიდევ სხვა თემა ხო არ გქონდა?
უსმინე კომისიის წინაშე სამომავლო არა მარტო სამაუწყებლო მეცოდთან. კი, მოფიქრებული ხოთ. ხო, იქაც თუნდაც შეკითხვებია მზად. კი, პანელს ვარდობობას. იმას გადავთ ხოლმე ტელევიზიაში მაინტერესებს ხოლმე. სირშილების მონიტორინგის გამოყენება ისე შედიოდა თუ არა სირშილების მონიტორინგი კომისიის ფუნქციაში ეცეთ ანალიზია საქართველოს ხმა ევროპა თქვენი პერიოდი ობიექტი. კიდევ ხომ არის პროგრამისტი რა ჩვენ გამოგრჩება მაშინ ან გაიცი შეანხელი შეშლა ქონდა ან ლიცენზია ჩამოართვეს ან რაიმე სხვა. მე ცოტა დიახ. მე ცოტა ისეთი ზოგადი კითხვაც მაქვს. ხა ესეთი პერიოდია ხო ახალი ხელისუფლება მოდის ახალ თავისი რაღაც პოლიტიკა აქვს, მაგალითად 2004-დან 2007 წლამდე რა იყო თქვენი მედია პოლიტიკა? თქვენი როგორც კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ხელმძღვანელი, აი რა პოლიტიკა გქონდა, რა უნდა მომხდარიყო, ხელი უნდა შეგეწყოთ მე ამ სფეროს განვითარებისთვის, უნდა გაგეძლიერებინათ, უფრო მრავალფეროვანი უნდა გაგიხადათ, თქვათ როგორი პოლიტიკით მიხვდეთ, ეს იყო ყველაზე საინტერესო, დიდი ბოდიში ხარ ესეც გეტყვით, მაგრამ არა მხოლოდ ახალი არხები არ განვითარდა, არამედ რაც იყო მოქმედი, იმათ შეექმნათ პრობლემები, აი რატო ხდებოდა ეს? ზოგადად მაინტერესდა თქვენ როგორ შეეხება ახალი არხები არ განვითარდა. ვერ დაგეთანხმებთ ვინაიდან არ განვითარდა ერთადერთი ეროვნული მოწყობილები, ანუ არხები, რომლებიც მოწყობილობთ უფლება იქნებოდა საქართველოში, ასეთები დარჩა რამდენიმე, ეს გახდა საზოგადოებრივი მოწყობილები, რუსთავი კავშირი არ აქვს. ბატონო? კომისიას კავშირი არ აქვს. კი ბატონო. რუსთავი ორი იმედიდან შემდეგ დაემატა რამდენიმე. ამასთან დაკავშირებით სიმართლე გითხრათ. საერთო მოწყობილების ლიცენზიის გასაღებად დიდად მოთხოვნების სურვილი საკმაოდ და რაც შეეხება რეგიონალურ მოწყობილებს, ჩვენ ამ პერიოდში ყველანაირად შევასრულებთ რეგიონალური მოწყობილების განვითარება, გავეცით არაერთი რეგიონალური მოწყობილების ლიცენზია, მათ შორის ქვემო ქართლში, შიდა ქართლში, სამცხე-ჯავახეთში, გურიაში. რეგიონალური მოწყობილების განვითარება იყო თქვენი პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი. რეგიონალური მოწყობილების განვითარების გარდა ჩვენ რა თქმა უნდა ეროვნული მოწყობილების განვითარების მოწინააღმდეგეც არ ვიყავით, მაგრამ ამასთან დაკავშირებით პრინციპში არავის მხრიდან დიდი სურვილი არ კომისია საქართველოში ან ეროვნული მოწყობილობა, ან მოწყობილობა საქართველოს ტერიტორიაზე. მე ნახევს კომისიაში ყველა ტელევიზიის ფინანსური დოკუმენტაცია არასოდეს ყოფილა წმინდა სახის კომერციულად მომგებიანი საქმიანობა. ეს იყო ყოველთვის პროექტი, რომლის სუბსიდირება ხდებოდა დაფუძნებლების მიერ. შესაბამისად ამის სურვილი, ახალი ეროვნული მოწყობილების გასცემის სურვილი წმინდა კომერციული თვალსაზრისით არც არავის უშტებოდა და არც არავის გაჩენა. ეს მხოლოდ და მხოლოდ იქნებოდა იმისთვის და არსებობდა იმისთვის, რომ ის დამფუძნებლის მიზნებისთვის ყოფილიყო გამოყენებული. ვინაიდან დამფუძნებელი ახდენდა მის სუბსიდირებას. აი ხა სწორედ მაგსაკითხად მოვედით. კომისიის ერთ-ერთი ფუნქცია არის პირდაპირ კანონში წერია, ცალკე მუხლი ეძღვნება ამას, რომ არ შეიძლება ერთი და იგივე პირს კონდეს ერთ და იმავე სამოწყობილო ზონაში ორი ლიცენზი. ეს პირდაპირ წერია და შესაბამისად ამის მონიტორინგი თქვენი ვალდებულება. 2006 წელს, როდესაც თქვენ ხართ ხუთში, უბრალოდ 5-დან იწყება ეს საქმე. 4-დან, მაგრამ მაშინ ესეთი მასშტაბით არა. ბატონი კიბერხმლოში და შეფესეს აქცენტი ხდება ძალიან ბევრის ზის და სამოწყობილო კომპანიების თავებს ცოტა უფრო მოგვიანებით საქართველოში მე რა თქვენი კარახართ ამ დროს და ამ დრომაზე თქვენ ახალ ეკითხებით. ამ თემაზე კანონი დაკისრებულ ვალდებულებას რატომ არ ახორციელებდა კომისია? ეს ის პერიოდია, როდესაც 3 დღის გათიშვის გამო ეთერიდან გათიშეთ და ლიცენზია ჩამოართვით ევროპას, როდესაც გათიშეთ და ჩამოართვით ლიცენზია საქართველოს ხმას. ამ დროს კანონის სხვა მუხლს, რომელიც ასევე ითვალისწინებს იგივე ამბებს, ან იგივე სანქციებებს და თქვენი მხრიდან რეაგირებას, იმუშავებთ.
რა ხდება? ამასთან დაკავშირებითაც მე როგორც მახსოვს, ეს ასეთი პერიოდით ძალიან ცოტა ხანს გაგრძელდა და მალევე შეიცვალა. გითხოთ, რა მნიშვნელობა აქვს? 3 დღე იყო გათიშული ტელეკომპანია ევროპა. ხო, მაგრამ ამასთან დაკავშირებით, ანუ აქციონერთა კონცენტრაციასთან დაკავშირებით არ ითვალისწინებს ისეთ სანქციებს, როგორც არის ლიცენზიის გაუქმება. ეს არის ჩამონათვალი და კანონის დარღვევა ყოველ შემთხვევაში შეგიძლიათ ნებისმიერი სანქცია გამოიყენოთ. იქ არსად არწერია, რომ აპუნქტზე შეგიძლიათ და გეპუნქტზე არ შეგიძლიათ. მაგრამ ამ შემთხვევისთვის, ანუ როდესაც საერთოდ რა სანქციას თავი გამოვიყენოთ. წარმოება დაწყებული გქონდათ, ამ თემაზე მოკვლევა ჩატარებული გქონდათ დაინტერესდით, თუ არ იყო თქვენთვის ცნობილი. ასევე თქვენი მეგობარი ქიბარხალვაში რომ ტელევიზიებს ყიდულობთ. ქიბარხალვაში არ გახსოვთ ჩემი ესეთი ახლომე ბიზნეს პარტნიორი მანამდე კი ბატონო. რა მნიშვნელობა? მეგობრის მეგობარი. როდესაც ინფორმაცია მოაწოდეს კომისიას რუსთავიორისა და ტელეკომპანია მზის სამფუძმებლო სტრუქტურის შესახებ ამ პერიოდში, როდესაც კომისიამ ამაზე ინფორმაცია მიიღო, ეს უკვე დე-ფაქტო გამოსწორებული იყო და აღარ გახდა შეუძლებელი. კომისია 2004 წლის ივნისში იწყება ეს ამბები და თქვენი თავმჯდომარეობის ბოლომდე გრძელდება. 2004 ივნისში ქიბარხალვაში მიყოლობს წელს შეფასებულ თავიარში. ქიბარხალვაში არ 2004-ში საქცემენტის პრობლემა გვაქვს გადაფარვაში. ანუ ბეჟუაშვილის პრობლემა გვაქვს გადაფარვაში. 2004-ში 2005-დან უკვე ხალვაშისაც ასევე. აგერ უნდა ვნახოთ. აგერ მიდევს და გიკითხავთ თუნდაც რიცხვებით და თარიღებით და წინების პროცენტებით წაგიკითხავთ. პრობლემა არ მაქვს. ბატონი ბეჟუაშვილი 2004 წლიდან უკვე ხდება ორივეგან, 2005-დან უკვე ხალვაშიც ორივეგან ხდება და ეს გრძელდება ცოტა პერიოდი ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ 2000 ანუ სანამ თქვენ თავმჯდომარე ხართ, 2000 ხალვაში ერთ კომპანიაში მინორიტარი აქციონერია პატარა წილი. ამას მნიშვნელობა არ აქვს, ეს ასევე მეორეგან არის. ამას არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. კანონი ამბობს, რომ ეს იგივე პირი არ შეიძლება ფლოტდეს და მორჩენი არ ამბობს მინორიტარია თუ მაჟორიტარი. თქვენთვის ეს ამბები ცნობილია, ეხლა საუბარი იმაზე, რომ ოფიციალურად როცა გაცნობეს არ მიიღება და არასერიოზულია, იმიტომ რომ ზუსტად იცით, როცა ეს ხდება, რომ ეს ხდება და კანონი პირდაპირ გავალდებულებს ასეთ შემთხვევაში მონიტორინგის განხორციელებას და ამის აღკვეთას, იმიტომ რომ იმპერატიული მოთხოვნაა კანონის, რომ ეს არ შეიძლება. ეს რომ ესეა, ეს კომისია მანეჯერმა დაადასტურა ოღონდ არათქვით თავმჯდომარეობის დროს, იმიტომ რომ კონკურსების და აუქციონების დროს კომპანიებს დისკვალიფიკაციას უკეთებდნენ, სწორედ ამ მოტივით და სწორედ აკეთებდნენ, იქ ჩვენ პრეტენზია არ აქვს. მაგრამ მაშინ, როდესაც თქვენი ხავით თავმჯდომარე, ეს საკითხი ადგა თუ არა როდის მეთქვის და სიხშა თუ არ დადგარათო. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს იმ ფონზე, როცა 3 დღეა გათიშული ტელეკომპანია ევროპა და თქვენ პირდაპირ ლიცენზიას უქმნით. ალბათ ამგარან ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არ და რატომ რა პრინციპით მოქმედებდით, როგორ იღებდით გადაწყვეტილებებს, რომ ნათია უნდა დავასანქციოთ და თინას საკითხი საერთოდ არ უნდა განვიხილოთ. მე იმიტომ დავისვით რაღაც ეს კითხვა, აქ ორი პასუხია, ერთი რომ თქვენ იღებთ ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობას და ეს თქვენი პირადი გადაწყვეტილება რომ იყო, რომ კომპანიები დისკრიმინაციულ მდგომარეობაში ჩაიყენებინათ და შესაბამისად ამას თავის გაგრძელებები აქვს კანონის ენაზე, ან ვიღაც ერეოდა კომისიის საქმიანობაში და ამიტომ თქვენ იმ საერთო კურსის გამტარებელი იყავით, რომელიც ქვეყანაში მომენტში შეიქმნა. ლიცენზიის გაუქმების ორივე გადაწყვეტილება გახდა კომისიის კოლეგიური გადაწყვეტილება და დღესაც ვიზიარებ იმას, რომ ეს გადაწყვეტილება არ არის კანონის და შეეხება იმას, რომ არ მოხდა წარმოების დასწრება და სანქცირება აქციონერების კონცენტრაციასთან დაკავშირებით. ვერვიხენ ნამდვილად რატომ, მაგრამ ალბათ ეს კომისიის მუშაობის შეიძლება ნამდვილად ვერვიხენ. ანუ საერთოდ იდგა ეს საკითხი დღეს ეს რიგში ოდესმე დამდგა რა პერიოდის განმავლობაში სანქცირების, არ სანქცირების კომისიაში ჯერობა ამაზე ყოფილა. თქვენი თავმჯდომარეობის დროს თუ გახსოვთ რამხელა იყო საშტატო განრიგი კომისიის? მახსოვს, მაგრამ ჩემი თავმჯდომარეობის დროს კომისიის საშტატო განრიგი გაიზარდა სულ რამდენიმე ერთეულით, ამ ეს არ ეხებოდა ადმინისტრაციულ პერსონალს, ესეთი ტექნიკური პერსონალი, რომელიც დაემატა მას შემდეგ, რაც კომისიამ შეიძინა საშუალო მონიტორინგის აპარატურა და მაშინ საშუალო მონიტორინგი. მაგრამ რაოდენობა არ გახსოვთ?
აი ასე კაცი მუშაობდა თუ 50. Თქვენი თავმჯდომარეობის დროს რამე ან კონსულტანტად თავისი სახელები როგორ ერქვათ მაშინ ამიტომ შეევლად ან შტატში ჩვეულებრივად თუ მუშაობდა კამუტენსოფიტანში წევრად არ ვკითხულობ კომისიის წევრობას არ ვკითხულობ მუშაობდა გარკვეული პერიოდი ჩემი თავმჯდომარეობის პერიოდში ბოლო პერიოდისგან გარკვეული პერიოდი მუშაობდა საზოგადოებასთან ურთიერთობის ხომერ გაიცანებთ რომ პერიოდი 5-ში, 6-ში, 7-ში. ანუ ალბათ ან 5-ის ბოლოდან, ან 6-დან ვინაიდან. და დღეს ბოლომდე, სამოთხენი იყავით ბოლომდე? დიახ. მანამდე იქ მუშაობდა. იგივე პოზიციაზე? იმისთვის არ აქვს შეიძლება. მანამდე იქ მუშაობდა სხვა ადამიანი, რომელმაც შემდეგ გასწავლა ეს თანამდებობა, მე ვიცნობ ეს ოპერატивთან რომელიც იგივე პოზიციაზე მუშაობდა თელაში თავის დროზე და შევთავაზე მას ეს პერიოდი ხო არ ეთხოვა იმ დროს, როდესაც რატომ ჭარხალაშვილი ხდება ერთ-ერთი ტელეკომპანიის, ერთ-ერთი თქვენი ლიცენზირებული ტელეკომპანიის მოსაკუთრე, თქვენი მეგობარი კაკაურიძის შემდეგ. მე როგორც მახსოვს, ჩემი თავმჯდომარეობის პერიოდში ჭარხალაშვილი არანაირ ლიცენზიას არ ეთხოვა. ჩემი თავმჯდომარეობის შემდეგ რა ლიცენზია შეიძლება ჭარხალაშვილმა, უკვე რა დროს ჩემი თავმჯდომარეობის პერიოდში ჭარხალაშვილი ლიცენზია არ ეთხოვა. მას იყიდა მან შვილის როლის მე შვილში უკვე ყველაფერს დაходит ან თქვენამდე შეხოთ ებატონ ის შვილის ბოლოს შეხვდით თქვენ პერიოდს არ ეთქვა თუმცა ამ დროს ესე თქვენ სანამ იქათ ბოლომდე ბრიტანეთში მუშაობდა იგი მუშაობდა ბრიტანეთში მობილური კომპანიებთან დაკავშირებით მე არ მახსენდება რომ თქვენ პერიოდზე რამე ყოფილიყო თქვენ თუ გახსოვთ რამე და გინდათ რამეზე კომენტარს გაკეთება მათი საუბართან დაუნერგებათ მეტყვი 2008-დან იწყება ის საკითხები რა გადაამისა მე როგორც ნახე გუშინი ხო არა ნუ პრინციპში ეგეთ ჩემ პერიოდს არ ეხებოდა ასე ხო მე როგორც მახსოვს თუმცა შეიძლება უცდები 8-დან მაშინ ის გასწორდება მიღებული რომ შესაძლოა შემდეგ დავაბინდნა მობილური თუ მე რა წარმოიშვა რა თქმა უნდა შეიძლება უთხრას და ეს დიდი მადლობა